National მოძრაობა მართველ გუნდს აკრიტიკებს და უმუშევარი მოქალაქეების დასაქმებისკენ მოუწოდებს კახეთის გუბერნატორმა დღეს ნაციონალური მოძრაობის ოფისში ბრიფინგი გამართა და ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის მიერ დაწყებული დასაქმების პროგრამის შეჩერებაში დაადანაშაულა. Სურაბ ჯიაბერაშვილი ირწმუნება, რომ ახალ ხელისუფლებას დასაქმების სამინისტროს გაუქმება აქვს გადაწყვეტილი. Კახეთის გუბერნატორი ხელისუფლებას რეკომენდაციითაც მიმართავს და მოუწოდებს ცალკეული პირების პოლიტიკური დევნით ნაკლებად დაკავდნენ და იმ პრობლემებს მიხედონ, რომლებიც მოსახლეობას აწუხებს. ჯიაბერაშვილს დასაქმების სახელმწიფო ministri I am a contractor.